თითი დღე მატულობს. ეს განცხადება გააკეთეს ცოტა ხნის წინ საზოგადოებრივი მაუწყებლის მარშის წევრებმა გუშინ ბესიკის ქუჩაზე მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, როდესაც მათ შორის შეიარაღებული პირი იყო ერთ-ერთი, ვინც თავს დაესხა აქციის მონაწილეებს. ამიტომაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მარშის წევრები აცხადებენ, რომ პასუხისმგებლობა სრულიად მათ მდგომარეობაზე ეკისრება ქართულ ოცნებას, ვინაიდან მარშის წევრები ამბობენ, რომ მაგალითად სამთავრობო მედიის წარმომადგენლები ავრცელებენ ამ ადამიანების საცხოვრებელი სახლების მისამართებს და ამ ხალხის ოჯახის წევრები მცირეწლოვანი ბავშვები მათ შორის საფრთხეში არიან. გუშინ მომხდარმა ამბავმა კი ფაქტობრივად დაანახა ამ ხალხს, რომ ყოველდღიურად იზრდება ფიზიკური თავდასხმების საფრთხე, ამიტომაც პასუხისმგებლობად აკისრებენ ხელისუფლებას. მარში მიემართება პარლამენტის წინ, როგორც თქვენ გესმოდათ კიდეც ავტომობილებიდან საზოგადოების სხვა წარმომადგენლები, უბრალო ადამიანები ესალმებიან და სიგნალებით სოლიდარობას უცხადებენ იმ პროტესტს, რომელიც ქვეყანაში უკვე 1 წელია უწყვეტად მიმდინარეობს. ეს ჯგუფური თავდასხმა არ ყოფილა შემთხვევითი და მას მიზანმიმართული პროვოკაციის სახე ჰქონდა. მეტიც, მას ჩვენ საწინააღმდეგოდ აგორებული სამთავრობო ძალადობრივი პროპაგანდის ლოგიკურ გაგრძელებად მივიჩნევთ, რაზეც კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს პოლიციის უმოქმედობა. მოძალადეების დაუსჯელობის სინდრომი თუ თავად სამთავრობო მედიებისა და მათთან ასოცირებული არხების მიერ წარმოებული პროპაგანდა. ფიზიკური საფრთხე თითი დღე მატულობს, რაზეც სრულ პასუხისმგებლობას ეგრეთ წოდებულ მთავრობას ვაკისრებთ. ეს არ არის, ასე ვთქვათ, მოქალაქეების ორ ძალას შორის დაპირისპირება, ორ მხარეს შორის დაპირისპირება, არამედ უნდა ხაზგასმის ითქვას ის, რომ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანები არიან ხოლმე პირდაპირი მნიშვნელობით ქართული ოცნების მიერ წახალისებული ან მათ რიგებში მყოფი პირები. იყო რომ მელიქიშვილზე ვთქვათ, მათი ტუტუშკები მოგვიქციეს, გამოაქვეყნეს ჩვენი მისამართები, შემდეგ რამდენიმე ადამიანი აგვე კიდე და გუშინ ნახეთ თქვენ რომ იარაღითაც იყვნენ ისინი შეიარაღებულები, ამიტომ საფრთხე არის ძალიან რეალური, მომდინარეობს ეს ხადია ქართული ოცნებისგან. საზოგადოებრივი მაუწყებლის მარში მალე მიუახლოვდება პარლამენტს, უწყვეტი პროტესტი გრძელდება, თუმცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებული საფრთხის ქვეშაც კი აღმოჩნდნენ ეს ადამიანები, ვინაიდან გუშინ ჩვენ ვნახეთ, რომ ადამიანები, ორგანიზებული ჯგუფი, როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, წინასწარ დაგეგმილი პროვოკაცია იყო ეს ყველაფერი ქართული ოცნების, მათ შორის იარაღიც კი ფიგურირებს საქმეში და იარაღიც კი ქონდა იმ ადამიანს, რომელიც თავს დაესხა მყოფ ადამიანებს, თუმცა პასუხისმგებლობა სრულად ქართულ ოცნებას აკისრებენ და აცხადებენ, რომ გამარჯვებამდე იბრძოლებენ და ეს პროტესტი არ გაჩერდება, ვიდრე თავარ მიზანს არ მიაღწევენ.